პირველ რიგში ჩემი პროფესია და რა თქმა უნდა სასიამოვნო როცა შენი პროფესიით ამის აკეთებ. Ну, მართალია ქანდაკება არ არის, მაგრამ აიც ქვასთან ახლოს ხარ და ქვა კიდე ესეთი თემაა, რომ სიმბოლოა მარადიულობის და მშაობის და ვართ. როცა შეზღუდული არ ხარ რაღაცებისგან, რაღაცა ისეთი რაღაც ჩარევებისგან სხვის და თავისუფალი ხარ, როცა შენ თვითონ შეგიძლია გადაწყვეტილების მიღება, შენ გემორჩილება ადვილად ქვაც და ფორმაც და ასე შემდეგ. ხო, თავისუფლება ეგ არის, ასაც გინდა იმას რომ აკეთო. ჩემი რჩევა იქნება, რომ აუცილებლად თუ რამის გააკეთებენ, გულიანად გააკეთონ და პატიოსნად ემსახურონ თავიანთ საქმეს, თავიანთ პროფესიას და შედეგი იქნება აუცილებლად დადებითი ყოველთვის. დიდი სიყვარულით იყო წოს უყოლამ და ეგ არის ერთი დეტალია მთელი მთელ კაცობრიობას, რომ ყველაზე მეტად ჭირდება ყველაფერში. არა, ეგრე ჩაგონებას, ეგრე ზუსტად ვერ გეტყვი, დღეს შეიძლება რაღაცა იყოს ხვალ სხვა რამე, ზეგ სხვა რამე. ყოველ დღე სხვადასხვა ემოციები, სხვადასხვა გრძნობაა და სხვადასხვა განვარ რა ყოველ დღე და დღეს შეიძლება ერთმა რაღაცა მაგათ ამანთოს ხვალ განელდეს, მაგრამ მაინც დიდი რაღაც დაბეჭდილების ქვეშ დავდოს. არ მგონია რა რადიკალურად შემცვლოს, მაგრამ რაღაცებმა კი შეიძლება რომ რაღაცას მიეჩვიო, შეეგუო და კარგისკენ შეიცვალო რა უბრალოდ. ან გამოიცვალო, მაგრამ რადიკალურად ცოტა ეს არის. ალბათ მოზარდობის ასაკში უფრო. ეხლა ცოტა ძნელია. ჩემი თავი წარმოგვიდგენია, რომ ალბათ პირველად რქვა გავთალე, როდესაც აი ქვასთან ურთიერთობა მქონდა, მე მაშინვე მივხვდი, რომ აი დიდი სიამოვნება მივიღე ძალიან. ეს არ ნელდება რა, უკვე წელები გავიდა, 13 წელია დაახლოებით, რაც ამ საქმით ვართ დაკავებულები, მე ჩემი მეგობრები, რა თქმა უნდა. და რამდენად გავახსენდები, მაგაზე არ ვფიქრობ რა, ხო იმის გავახსენდები თუ არ გავახსენდები, მთავარი არის რომ მე მახსოვს რას ვაკეთებ ზუსტად. ხო და ვიცი რომ ჩემთვის აუცილებელია პირველ რიგში ასე ვაკეთებ. მე ვარ გიორგი დათუნაშვილი, მხატვარი, მოქანდაკე. ამჟამად ვარ დიასახლისი უმუშევარი. ვაკეთებ ესეთ ხელნაკეთ ნიუთებს. ყველაზე მეტად მიყვარს დასვენების კეთება. სიამოვნებით ვისვენებ. მეყვარს კითხვა. ინტერნეტში ძრომეალე. დასვენება. ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანია ცხოვრებაში ვიყო მშვიდად. ამჟამად ვოცნებობ ზაფხულზე, რომლის საფუძვლებიც უკვე დაიწყო და ძალიან მიხარია. დღეს დავაკეთებ საღდგომო დეკორატიულ კვერცხს. ყველაზე მარტივი მეთოდით. ვიღებთ ჩვეულებრივ კვერცხს, რომელსაც წინასწარ გავრეცხავთ კარგად საპნიანი წყლით. ხრიტავთ სადგისით მაქსიმალურად ცენტრში. უნდა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად ცენტრში დაემთხვეს ეს გახრეტა. რომ გაადვილდეს ამ შიგთავსის გადმოდენა, ამისთვის საჭიროა კიდევ ერთი პატარა ნახრეტის გაკეთება, მინიმალურის. ამასაც სადგისის საშუალებით ძალიან ადვილად ვაკეთებ და შემდეგ უკვე შიგთავსის გადმოღება. მე ამას ვაკეთებ დიდი შპრიცის საშუალებით, თუმცა ძალიან ადვილად მოსახერხებელი არის თუ პატარა ნახრეტიდან შეუბერავთ სულს და გადმოიღებთ. აი ესე მარტივად შეგიძლიათ ნახოთ გადმოდის ეს კვერცხის მასა. კვერცხის მასა შეგიძლიათ გამოიყენოთ სამზარეულოში, თუ კი ამის საჭიროება გაახდა. მას შემდეგ რაც მთლიანად დავცლით კვერცხს, აუცილებელია კვერცხის ნაჭუჭის გარეცხვა.
სასურველია თუ ამ კვერცხს გარეცხავთ მარილ წყლით, გაჯერებული მარილ წყლით. ჩემს პრაქტიკაში ეს ყველაზე გამოცდილი მეთოდია, ყველაზე კარგად ირეცხება ესეთ შემთხვევაში. Შემდეგ ვიღებთ ჩვეულებრივ თაბაშირს და დავამზადებთ არც თუ ისე სქელი კონსისტენციის თაბაშირის ხსნარს. Აი კონსისტენცია არის დაახლოებით აი ესეთი. ეს არის თხელი არაჟნის სისქე. ამოვიღებ ამ ხსნარს. Და ვავსებ ცარიელ კვერცხის ნაჭუჭს. Кашра кверцхи გამაგდა თაბაშირი. სასურველია კიდევ ერთხელ შევამოწმოთ, რამდენად მყარად არის თაბაშირი ჩასხმული და თუ აკლია, თუ შესავსებია თაბაშირი. ჯობია ბოლომდე შევავსოთ. ვიღებთ ჩვეულებრივი, ეს არის სილიკონი. წაუსოთ ზედაპირს. ზედაპირს წაუსვით საკმაოდ სქელ ფენად. დავიწყებთ დახვევას. ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი პროცესი არის. ვადებთ ცენტრში. ვაფიქსირებთ ხელით 2-1 წამი. და მე ვაგრძელებთ დახვევას. ზათ ჩვენი ჩალის კვერცხი. ეს ვარდები გადაგვაქვს თვითონ კვერცხზე. აი ამ თეთრ ყვავილს გავუკეთოთ წვანე ფოთოლიც. კიდევ ერთი ფერი შევიტანოთ ჩვენს კომპოზიციაში. და აი ჩვენი საავადგომო კვერცხის დასრულებული ვარიანტი. ესე გამოიყურება ეს დეკორატიული კვერცხი. მე ვარ მაია ოსეფაშვილი, პროფესიით ქიმიკოსი.